გურჯაანის კულტურის ცენტრთან არსებული ფოლკლორული ანსამბლი ხარება ქართულ-ფრანგული ასოციაცია ერთობის მიწვევით საფრანგეთში იმყოფებოდა. მომღერლებმა ქალაქ რენეში ანსამბლ იბერთან ერთად, რომელიც ქართველი ემიგრანტების შვილებით არის დაკომპლექტებული, კონცერტი გამართეს. საღამომ ანშლაგით ჩაიარა. ასოციაცია ერთობა მუდმივად ზრუნავს, რომ საფრანგეთში მცხოვრები მომავალი თაობები ქართული სულისკვეთებით აღიზარდონ. გასტროლის ფარგლებში ანსამბლ ხარებას წევრებმა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებიც მოინახულეს და ქართულ მართლმადიდებლური ტაძარი მოილოცეს. ჩვენ ვიყავით ანსამბლის ხარება მცირე შემადგენლობა საფრანგეთში, კერძოდ ქალაქ რენიში. ერთობლივი კონცერტი შედგა ქალაქ რენიში და რაც ძალიან დიდი აღთოვანება და დიდი ემოციები მოახდინა ქართველი ემიგრანტებს შორის და სხვათა შორის დიდი ანშლაგით ჩაიარა და ძალიან ბევრი უკმაყოფილო დარჩა, იმიტომ რომ ვერ დაეტია დარბაზში, იმდენი მაყურებელი უნდა ყოფილიყო, მაგრამ შეძლების დაგვარად იმ სცენაზე მოხდა ძალიან დიდი რაღაცა ჩვენი ურთიერთ შეთანხმება და პლუს ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას ერთმანეთში და ესეთი საოცარი საქმე კეთება, კერძოდ მაგ ორგანიზატორების მხრიდან და ქართველი ჩვენი ემიგრანტები, ბავშვები იზრდებიან ქართულ და სულიერ სიმდიდრეს იღებენ ჩვენ ქართულ სულიერ სიმდიდრეს. რისაც ძალიან დიდი მადლობა მათ ყველას. ძალიან ბევრი ქართველი ესწრებოდა. რომელ ქალაქშიც ვიყავით, დაახლოებით 20,000-მდე ქართველი ცხოვრობს და როიტყვენ აი პატარა საქართველოში მოგზაურეთ, არ გვიგრძნია ის რომ ქვეყნიდან მოშორებით ვიყავით, იმიტომ რომ ისეთი ქართული სული და გული და ხვდა, ისეთი სითბო და ხვდა, მეტი რო არ შეიძლება და მე მინდა ყველაფერს დიდი მადლობა გადაუხადო ორგანიზაცია ერთობის თითოეულ წევრს და შემდგომშიც გვაქვს გეგმები, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდეს და კიდევ წავსდგეთ სხვადასხვა ქალაქებში და ვაჩვენოთ ჩვენი ქართული ხალხური სიმღერა, როგორც ხალხური, ისე ქალაქური ჟანრის. ასევე იყო ექსკურსიები და გვაჩვენა სხვადასხვა ღირს შესანიშნაობები. ასევე არის ქართული ეკლესია, სადაც ქართველი მამაო აღავლენს წირვა-ლოცვას, მამა სპირიდონი, მამა დავითი, მათაც შევხვდით და როიტყვიან ძალიან ემოციური გასტროლი იყო ყველა მხრივ და ჩემთვის პირადად და ბიჭებისთვისაც ყველასთვის ძალიან დასამახსოვრებელი იქნება ეს